მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ პატარა ვლოგს, ვინც არ იცით, ესე იგი გადაღების დროს დავიზიანე ფეხი და ეს ბოლო რამოდენიმე დღე მომიწია სახლში ყოფნა, ასე რომ ვთქვათ, ვასვენებ ფეხს, იმიტომ რომ შევეცადე აი ამ ტრავმის მერე ცოტა მეთამაშა, გადამეღო ჩელენჯები, მაგრამ ცოტა მაინც მაწუხებს, ასე რომ ვთქვათ, და სიმართლე გითხრათ, შიში მაქვს, ცოტა ქრონიკულში არ გადამეზარდოს ეს ტრავმა, იმიტომ რომ ეხა ნამდვილად არ არის ამის დრო, იმიტომ რომ წინ ძალიან დიდი და დიდი გეგმები გვაქვს. და მოკლედ, იმედია ყველაფერი კარგად იქნება, რა თქმა უნდა, კურნალობა მიდის, იქ მალამოები, მასაჟები და ასე და ასე შემდეგ. Да, ესე იგი დღეს რა ხდება, რა ვლოგი იქნება დღეს, ესე იგი რა. დღეს მე თქვენ დაგათვალიერებინებ ჩემს მოკრძალებულ setup-ს. ძალიან ბევრს გაინტერესებს, ძალიან ბევრი კითხვა არის, თუ რა კომპიუტერი მაქვს, სად ვამონტაჟებ, როგორ ვამონტაჟებ, PlayStation 5-ს სად ვიღებ, როგორ ვიღებ, ნუ ეხლა რამოდენიმე ჯერ გავაკეთე, მსგავსი ვიდეო. მაგრამ ნუ რატომღაც მაინც ითხოვთ კიდე და ითხოვთ. ასე რომ ნუ რატომაც არა, დღეს გადავიღოთ კიდევ ერთი setup-ის მიმოხილვა. თან ცოტა განსხვავებული setup-ია. სიმართლე გითხრათ, ბევრ მაიცით ალბათ, მაგრამ ნუ ვინც არ იცით დღეს გაიგებთ. სანამ ბლოგზე გადავალთ, მეგობრებო, ჩვენი ძმა სვენაცვალის სპონსორი კაბისა, ენერგეტიკული სასმელი, რომლის შეძენაც შეგიძლიათ ნიკოლასა და ლიბრეს მაღაზია ტაქსელში. გაგიმარჯვით. ეხლა კი შეუდგეთ ბლოგის გადაღებას. ესე იგი, მეგობრებო, რა ხდება? მოდი ჯერ პერიფერი დავიწყოთ. სტანდარტულად, ტრადიციულად და მე მივყვეთ და მივყვეთ ნელ-ნელა, ნუ იქ ლეპტოპს ხედავთ, მონიტორი და ასე და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ ალბათ კლავიატურით. Ну, ეხა ბევრმა იცით ეს კლავიატურა, მეგობრებო. DAKI, DAKI-ს კლავიატურა, Frozen Llama, ესე ქვია, ლიმიტირებული, ასე რომ ვთქვათ, მოდელია ეს ჩვენი Frozen Llama-სი. ესე ლამაზა, ну, მე ძალიან მიყვარს, ასე რომ ვთქვათ. ცოტა ისეთი კლავიატურა, ეხა შეიძლება ეხა ყოველას არ მოგეწონოთ, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიური დიზაინი აქვს, ну, ეს ფერთა, ასე ვთქვათ, კომბინაციები, მაგრამ ნუ მე ძალიან მაგრად მომწონს, ნუ ეს ბევრმა იცით ძალიან ჩემი custom K-cup-ები. აი ესე გამოიყურება, ნუ ეს თვითონ ლამას მოყვა, აი ამ მოდელს Frozen Llama თვითონ ეს, არასწორი ლამა და ეს ჩემი მეორე custom K-cup-ი. რა თქმა უნდა, აი ამ ყველა პერიფერიის მიმოხილვა არის არხზე, მეგობრებო. აი ამ კაბელისაც, ავიატორის კაბელისაც, შესანიშნავად ლამაზად ძალიან კარგად. ნუ იცით ბევრმა, იტომეთ ეს ჩემ ძველ გამომწერებმა, სპასვენაცვალე ხალხმა, რომ ძალიან მაგრად მიყვარს კლავიატურები და მაუსები, ნუ ეს პერიფერია, ასე რომ ვთქვათ რა. ჩემი მაუსები, მოკლედ, ნუ ეს არის Logitech-ის ესეთი მშვენიერი MX Master 3, ესეთი მშვენიერი მაუსი, ძალიან კომფორტული, ძალიან მოხერხებული მაუსია, მეგობრებო, ნამდვილად მონტაჟის დროს არის აი რაღაც ძალიან მაგარი, ნუ ეხა გეიმინგისთვის რა თქმა უნდა ვერ კაჩავს, მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ძიმეა, ჯერ მაქინენ დავიწყოთ და ნუ არ არის რა ეს თამაშებისთვის შექმნილი, მაგრამ ეს პრობლემა არ არის თამაშებისთვის, აი ესეთი უძლიერესი, ერთ-ერთი საუკეთესო, მეგობრებო, თამაშებისთვის Logitech Pro G Pro Super Light, ეს არის ახალი მოდელი, არანაირი განათება, ძალიან ძალიან მსუბუქი, ეს თავის სპეციალური გრიპები თუ რა ქვია ამას, ხელი როარ გაგვისრიალდეს და ასე შემდეგ. აი ეს ლამაზად ძალიან კარგად გამოიყურება. რა შეეხება დანარჩენს? ეს არის ჩემი გარე sound bar-ი, ასე რომ ვთქვათ, Asus-ის Xonari, თუ არ ვთქვი ესე ქვია მოდელს, კი Xonari ქვია. საკმაოდ კარგი sound bar-ია თავის კლასში და ძალიან კარგად უმკლავდება თავის დანიშნულებას. Ну, вамушаве მე ამ sound bar-ზე. აი ესეთ შესანიშნავ, არ ვიცი ხა რამდენად ჩანს, მაგრამ მე მომიჩანს, ცოტა განათება ვერ არის აქ. კარგი. აი ესეთი დინამიკები მაქვს Logitech-ის Z906. Ну, ეს ჩემ ძველ მიმოხილვებში ექნებათ ნანახი ალბათ, მეგობრებო, ეს არის 5.1 სისტემა და ну, მოკლედ ამის ასე რომ ვთქვათ, ჯამური სიმძლავრე, თუ არ ვცდები, არის 900 თუ 1000 ვატი, მოკლედ. რა შეეხება მიკროფონს, მიკროფონი ახლა ახალი არაფერია, ეს იცით თქვენ ჩემი gameplay ვიდეოებიდან. ესეთი მშვენიერი HyperX-ის quadcast-ი, ну ეს RGB ვერსია არის, ეს არის ჩაოლებრივი პირველი გამოშვება, ესე დავარქვათ, წითელი განათებით. ეხლა უკვე RGB არის, იცით ალბათ.
რა შეეხება ჩემს კამერას, ეს არის Logitech Brio 4K 4K ვებკამერა, ერთ-ერთი საუკეთესოა ესეც თავის კლასში, მართლა ძალიან ხარისხიანი, ძალიან კარგი ვებკამერა. რა შეეხება მონიტორს? მონიტორი არის Samsung-ი, მეგობრებო. Опа, მეგონი ჩანს, კი ჩანს. Models ქვია თუ არ ვცდები Odyssey G7, 32 ინჩიანი მონიტორია. Მოღუნული მონიტორია, მეგობრებო, არ ვიცი ხა. Რამდენად ჩანს ეს? კი, ჩანს. მოღუნული მონიტორია 2K გაფართოებით. Ну, ყოფნის, მშვენიერია. Ალბათ გახსოვთ ჩემი ძველი მონიტორი Asus ROG-ის, რომელიც გავყიდე ამერიკაში რომ მივდიოდი, ну, ყველაფერი გავყიდე, საერთოდ რაც მე მქონდა. ასე რომ, ну, რო ჩამოვედი, ვიყიდე ეს ტიპ მშვენიერი მონიტორი. Ну, PlayStation 5, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ხა ამის გარეშე ხა. Მე არ სადაღარწავალ, ასე რომ ვთქვათ. Ну, ასეთი ხის სკინით, გახსოვთ ალბათ ამ სკინის მიმოხილვაც, აი ეს ეფექტურად და ძალიან ლამაზად გამოიყურება. აი, უკან ხედავთ capture cards, რის საშუალებითაც უკვე ვუკავშირებ კომპიუტერს. ჩვენ შემთხვევაში ლეპტოპს PlayStation 5 და მის საშუალებით ხდება უკვე გამოსახულების გამოტანა თვითონ შოუთ მონიტორზე. ამას ხა ყოველფერს გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. აი ესე გამოიყურება უკვე ჩვენი PlayStation-ი. ჩაობრივად შეგვიძლია ყველა ნუ თამაშები ჩავრთოთ, რა თქმა უნდა, ვითამაშოთ, გადავიღოთ, გავსტრიმოთ. აი ჩემი თამაშები. Village, რომელიც ძალიან მალე დაიდება, მეგობრებო, კპირდებით. ერთ-ორ დღეში ალბათ შევეცდები. Ну, а ესე ვისაც გაინტერესებდათ, მეგობარო, თუ როგორ წერდი gameplay ვიდეოებს, ну, აუცილებელი არის capture card-ი, მეგობრებო. Capture card-ის გარეშე ძალიან ძალიან მოუხერხებელია მთელი აი ეს პროცესი თამაშის ჩაწერის. რა თქმა უნდა, აქვე შეგვიძლია გავხსნათ OBS-იც. აი, ესე გამოიყურება ჩვენი OBS-ი. აი ჩვენ შვენიერი და ну, ლეპტოპზე გადმომაქ აქეთ გამოსახულება. აქეთ უკვე არის მთლიან ეკრანზე თვითონ ჩვენი თამაში და ну, აქედან ხდება თამაშის ჩაწერის პროცესის მონიტორინგი, ну, აქედან ვაკვირდები ხოლმე თუ როგორ მიდის, რამეს ხوار ჭედავს და ასე და ასე შემდეგ და ну, აი ესე ხდება gameplay ვიდეოების შექმნა, გადაღება. ჩემი USB hub-ი, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ну, USB-ების პრობლემა ყოველთვის მქონდა ხოლმე, ადგილი არასდროს არ მყოფნის, აი ესეთი მშვენიერი hub-ი. აი აქ უკანაც არის კიდე ერთი პატარა 4 პორტიანი hub-ი, მეგობრებო, აი ესეთი. ოპა, მშვენიერი. Ну, кабел менеджменти, მოგეხსენებათ, ეხა მე არასდროს არ მივარგა. Арразос ам конда рагац састаули кабел менеджменти, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, სულ აი აი ამ ამბებში ვარ რა, სულ ალაგება, ჩაბარგება, გადაბარგება, გადმობარგება და ну, ერთხელ და საბოლოოდ როცა იქნება, რომ დაუბინავდები ერთ ადგილას, უკვე მეરે ძალიან ძალიან მაგარი კაბელ მენეჯმენტის იქნება, ძალიან მაგარი სისტემაც იქნება და ასე და ასე შემდეგ. Ну, ამ ეტაპზე, ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე, ჩემთვის ესე არის კომფორტული რა, ასე რომ ვთქვა. ეხა რომ დავალაგო ეს კაბელ მენეჯმენტი, მე ვიცი რომ რამოდენიმე თვეში ისე უნდა ავაბარგო ეს ყველაფერი და ну, არ გამოდის ეხლა კარგად, ხო ხდებით. კურსას მენები, მეგობრებო. HyperX თუ არ ვცდები, ბიჭო, რა ქვია? Cloud S-ია, მგონი. არა, Orbit S-ია. ხო, HyperX Cloud Orbit S-ი უძლიერესი, აი არ ვიცი. საუკეთესო არის, მეგობრებო, რაც კი მე მქონია gaming კურსასმენებში, ეს კურსასმენი ძალიან ძალიან მაგარია, ну, რა თქმა უნდა, თამაშებში და ასევე ძალიან კარგი არის მუსიკებშიც რა, ასე ვთქვათ. Ну, ეხა მე მელომანი არ ვარ, რაღაც სასწაული პროფესიონალი რაღაცა, მაგრამ ну, მოყვარულისთვის, აი ну, ჩემთვის საკმარისზე მეტია, მოკლედ ყველაფერში აი ეს მშვენიერი კურსასმენები. აი ესე გამოიყურება, მეგობრებო. სათავშორის ამის მიმოხილვა არ გადამიღია, რატომღაც არ ვიცი რატომ. ეს კი ჩემი კამერები, მეგობრებო, ჩემი ძველი ძმასვენაცვალი კამერა, აი ესეთი Lumix FZ1000, ეს თუ მშვენიერი კამერა, ძალიან ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს, მეგობრებო, აი ამ კამერით გადაღებული. დიდი წვლილი აქვს მოკლედ აი ამ კამერას, ჩემი მოდი YouTube კარიერა დავარქვათ რა, YouTube კარიერის, ну, YouTube არქის განვითარებაში, მოდით ესე უფრო ჯობია რომ ვთქვა. მშვენიერი კამერა და ну, ახალი კამერა უკვე ეს არის იგივე Lumix, რატომღაც მიყვარს Panasonic-ი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ну, кай კამერებია, Sony-ს არაფერს არ ვერჩი, მეგობრებო, Sony-ც უძლიერესია, მაგრამ ну, მე Lumix-ი მიყვარს, ასე რომ ვთქვა. S5.
შვენიერი კამერა, ძალიან ძალიან მაგარი კამერა. აი ეს არის ახლა უკვე ჩემი მთავარი კამერა. Ну, აი ესე გამოიყურება. Оп, ну ეკრანი გადის, გამოდის, ასე და ასე შემდეგ. Ეს არის მეგობრებო Western Digital-ის Easy Story. Ეს არის 12 ტერაბაიტიანი Gare Winchester-ი. Ну, ჭირდება მოკლედ დიდი მოცულობა Winchester-ების, ასე რომ ვთქვათ. Ну, ჩემს კომპიუტერზე, PC-ზე ძალიან დიდი რაოდენობის მეხსიერება მქონდა. 20 გიგაბაიტი, ტერაბაიტამდე რა გიგაბაიტამდე, 20 ტერაბაიტამდე მქონდა მეგობრებო აი ამ საერთო ჯამში, აი Winchester-ების მოცულობა, იმიტომ რომ ნუ ვიდეოები ძალიან ბევრი მაქვს აქ ჩაწერილი, ნუ ჯერ არ მაქვს შეერთებული, იმიტომ რომ ჯერჯერობით ამჭirdება. აა ძმებს ვენა ცვალე, ვის გახსოვთ ეს საჭე? ვის გახსოვთ? Logitech G27. ეხლა უკვე ძალიან მაგრები გამოვიდა, რა თქმა უნდა, ახალი მოდელები და რაღაცა, მაგრამ ნუ ეს ჯერჯერობით კიდევ ხოძია. ეხლა გამოვა ახალი Forza. ცოტა ხანში და უცლება შემოგთავაზებთ gameplay-ს აი ამ უმშვენიერესი საჭით. ამით რა შეიძლება ახალი შევიძინოთ, რა იცი რა ხდება. რაც შეეხება ოთახის გაფორმებას, მოდით ესე დავარქვათ, განათებას, ნუ ძალიან მიყვარს მე RGB განათებები, მეგობრებო. და ნუ აი ეს უმშვენიერი nanolith-ის განათებაა ეს. პატარა ზომის, როგორც ხედავთ. Ну, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ეფექტები შეგვიძლია აქ ჩავრთოთ, გადავრთოთ, გადმოვრთოთ, რა თქმა უნდა, smartphone-ითაც ხდება ამის ყველაფრის კონტროლი. Ну, ასე და ასე შემდეგ. აქ სიკაშკაშეს უწევთ, ну, ეგ სენსორული მართვა აქ, მეგობრებო, ასევე შეგვიძლია აქ ხმაზეც რეაგირებს. უძლიერესი რაღაცა ნამდვილად. ეს კი მეგობრებო, დიდი nanolith, ანუ დიდი სამკუთხედები. აი ესე გამოიყურება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ძალიან ლამაზია. ძალიან ეფექტურად გამოიყურება ოთახში. და რა თქმა უნდა მეგობრებო, ჩემი gaming scam-ი DX Racer-ის racing სერია. Ну, ჩემ ძველ გამომწერებს გახსოვთ. Ronaldinho-ს მაისური მქონდა ხოლმე. გადაცმული აი ამ scam-ზე და ისევ სტრიმავდი. და ისე წერდი gameplay ვიდეოებს. Ну, ერთი მიზეზი იყო ამის, მარტივი მიზეზი. ვერ გავთვალე ფერი, მწვანე ფერი, ასევე green screen-იც რომ მქონდა, ну გამჭირვალე იყო ხოლმე ეს ყველა ფერი, აი ეს სიმწვანეები სადაც არის და ну ამის გამო გადავაცვი Ronaldinho-ს მაისური და ну აი ესე მიწევდა სტრიმების გაშვება და gameplay ვიდეოების გადაღება. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ბრენდია, მეგობრებო, ერთ-ერთი საუკეთესო არის თავის ფასში, თავის კატეგორიაში, ასე რომ ვთქვათ. და რავი რა, ღირს თუ არ ვწდები 300-დან 350 დოლარამდე, ეხლა შეიძლება დაიკლო ამის ფასმა, არ ვიცი შეიძლება პირიქით გაძვირდა კიდეც და წონა არის აი ამ სკამის 30 კილოგრამი. Ну, სურკინა, აი სუ მთელი каркаსი არის რკინა. და რაც ყველაზე მთავარია, მეგობრებო, რაც ყველაზე მთავარია, ეს არის უკვე ლეპტოპი. ესეთი მშვენიერი gaming ლეპტოპია, ძმას ვენაცვალე ლაშასთან გავაკეთეთ ამის მიმოხილვა, გახსოთ ალბათ. Ну, იქ ლაშას ლეპტოპს შევადარეთ Alienware-ს, ეს არის MSI G76 Raider-ი. აი ესე გამოიყურება, Core i7-ით, RTX 3080-ით და ასე შემდეგ. Ну, 300 Hz-ი მონიტორი, Full HD, მეტი არ ჭირდება ახლა ლეპტოპებს და მეთანხმებით ალბათ, მით უმეტეს ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ამ ყველაფერს ვთამაშობ, ვუყურებ და ასე შემდეგ, ვმუშაობ უკვე 2K ეკრანზე. და ძალიან მაგრად უმკლავდება, მოკლედ, მეგობრებო, თავის დანიშნულებას ეს ლეპტოპი, ძალიან ძალიან მაგრად. ძალიან ძლიერი ლეპტოპია, ძალიან ეფექტურად გამოიყურება, ნუ ეს თავისი RGB განათება, აი აქ ქვევით არის Razer-ის სტენდი, Razer Chroma, Chroma, თუ Chroma, ხო, ხომონგონი Chroma. Ну, а ესეთი თავისი საფირმო განათებით, rainbow განათებით. არ ვიცი, როგორ გაჩვენოთ. აი ესეთი სტენდია, მოკლედ. აი ესე დახრილია ჩვენი ლეპტოპი. ოპ. რა მოიყურება უკან აი ესე? ჰე, ძმასვენაცვალე. ძმასვენაცვალე და ну აი აქ MSI-ის ლოგო. მოკლედ, მეგობრებო, სულ ეს იყო. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებთ დადებითად და იმედია მეტნაკლებად გავეცი თქვენს კითხვებს პასუხი, თუ რა კომპიუტერი მაქვს, სად ვამონტაჟებ, PlayStation 5-ით როგორ ვიღებ და ასე შემდეგ. Ну, თუ კიდე რამე დამატებით კითხვები გაქვთ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, დააფიქსირეთ თქვენი კითხვები, თქვენი აზრი კომენტარებში და მე, ну, რა თქმა უნდა, გიპასუხებ და მომწერეთ პირადში. რატომაც არა. ყოველას პასუხობ. ასე რომ,
უღრმესიმალობა კიდევ ერთხელ ყველას. იმედია ფეხი მალე მომირჩება, ეს გაჭიმული კუნთი თუ საზარდული თუ პახი თუ მოკლედ ხომ მიხვდით რაც არის. და ნახოთ რა, იმედია კიდე დიდი ხანი არ მომიწევს ესა სახლში ჯდომა. Წინ დიდი გეგმებია, გეგმავთ ბევრ მატჩს, ასე რომ ვთქვათ, ნუ ახლა დიდ ფეხბურთს არ კპირდებით 11-11-ზე, მაგრამ ნუ მინი ფეხბურთი იქნება აუცილებლად. Ნუ მოკლედ უდიდესი გეგმებია, ნახოთ როგორ განვითარდება, მეგობრებო, კიდევ ერთხელ მეორებ, აი ამ პანდემიის პერიოდში ცოტა რთული არის წინასწარ რაღაცების დაგეგმვა, მაგრამ ნუ შევეცდებით მაქსიმალურად შევასრულოთ ჩვენი დასახული გეგმები, მიზნები და ასე და ასე შემდეგ. Მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეგობრებო თქვენ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.